36 წლია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნიკოლოზ ხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახარ. მე ვარ თამთა გაზაშვილი. დღეს სამშაბათია და ვნახოთ რა თემები გელოდებათ იმედის დღეში. Пиротехника, сахипато гасартоби инструкциис гареше. Имас ро, рагаса инструкция картура цереботда, ме ромелис гависроли. Та винахавди. Ратом арис хелмисацтоми пиротехника мцидецловани бавшебиствис. Вин иқенос зиртада тамас бавшебиствис. У проблематикуло, ока. Дих, магазиев шодиор да акт. Ахали цлис гамис сашиши традиция. Эс тити акети то эс титеби акетелага су гадахснели иго да сисхле эсе асхавда ра. Саахалцло машхалебис дашавебули адамიანები. Ра унда вицодет пиротехникис шезенисас да миси мохмаребис дрос. Нахет риск факторши. Дато гомартелис саахалцло ганцоба да симгерис премьера. Рогор хдеба момгерали 2018 цэлс. Ра сюрпризებს უმზადებს სტეფანე მსმენელს 31 დეკემბრის ღამეს. კონცერტის დეტალები იმედის დღის ეთერში. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები. იმედის დღეში ასევე ნახავთ პიანისტ ქეთი ჩხარტიშვილს ოცნება აუსრულდა. ახალწლამდე რამდენიმე დღით ადრე ის ფოსტის თანამშრომელი გახდა. მისი დღე პირველი ფოსტალიონის როლში. როგორ ემზადება რესტორნების ქსელი ჩემოკარგო ახალი წლისთვის? სერვისებს ახალი მიმართულებაც ემატება. დეტალები გადაცემის მიწურულს. საახალწლო სუფრის კიდევ ერთი კერძი მუსა ბაიაძისგან. გავიგოთ როგორ ემზადება ისპანახის მხალი. დღეს სამშაბათია, რუბრიკა რის ფაქტორის დღე, ტიკო ფეიქრიშვილი შემოგვიერთება და სწორედ მისგან გავიგებთ თუ რა არის დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა. ტიკო გთხოვთ სტუდიაში. პიროტექნიკა უკვე დაინახა ანონსში, რომ პიროტექნიკა, რომითაც ვშავდებით წლიდან წლამდე. მოგესალმებით. გამარჯობა. ამ რეპორტერს ვაკეთებდი. არ მიფიქრე თუ ამდენი დაზარალებული შეიძლება ყავდეს და ამ ერთი შეხედვით არც თუ ისე საშიშნიც, რომელსაც ყოველ წამს გესმის ამ ასაფეთქებლებს, ხო ჩვენ ნახეთ ანონსშიც და ყველაზე ორიგინალური რეპორტაჟიც, რომელსაც ფაქტურად ვეღარ ხმარო გამოიყენებენ მარჯვენა ხელის მტევანს. ყველაზე ხშირი სწორედ მტევნების დაზიანება არის, შემდეგ არის თვალი და სახის არე. თითოეულ საავადმყოფოში, მაგალითად დამწრობის ცენტრში, საშუალოდ წლის განმავლობაში საახალწლო ტრანსპორტის მოცეკვაც 70-დან 80-მდე პაციენტი აკითხავს, ეს მხოლოდ ერთი საავადმყოფოს მონაცემებია, მეტნაკლებად რთული თუ მარტივი დამწრობით, ასევე სხვადასხვა საავადმყოფოებში და რაც ყველაზე მთავარია, 70% არიან სწორედ არასრულ წონები. და საშუალო ასაკის ადამიანები მეტნაკლებად არ არიან დაზარალებულები და შემდეგ ის 30%, ანუ მეორე ნახევარი არიან ასაკოვანი ადამიანები, შენწარმოდგენე მოხუცები, რომლებიც ალბათ არის ძალიან მოხარები და იხარისებენ ალბათ ახალ წელს, უბრალოდ არიციან, რომ ამით შეიძლება ზიანი მიადგეთ. ხო, აი რატომ რისთვის რატომ ხდება ამდენი დაზარალებული, ამაზე ეს რეპორტაჟიდან შევიტყოთ და შემდეგ უკვე ვისაუბროთ ამ თემაზე ფართოდ. Ну, 2019 წელი 2013 უფრო სწორად 14 თენდებოდა. Ну, როგორც ყოველთვის 12 საათზე ხო უნდა გაისროლო. რაღაც გასასვლელი რაც იყო, რომ მოუკიდე ცესხლი არ მოეკიდა. დავწიე ხელი მაღლა, თუ რომ მოკიდებული ხონია, კიდე კაი დაბლა არ ხონდა. და გასკდა. ეს ხელი მაღლა რომ ხონა, ჩაომივარდა დაბლა. ეს გადაგლეჯილი მქონდა, ეს თითი აღარ ამაქვს აქედან. მარტო ძვალეღა იყო დარჩენილი. 60 წლის გიორგი პაპუაშვილს ახალი წლის ღამის გატარება საავადმყოფოში მოუხდა. მიზეზი პიროტექნიკის არასწორი გამოყენება იყო, რამაც მარცხენა ხელის მტევანი მთლიანად დაუზიანა. იმას რო რაღაცა ინსტრუქცია ქართულად წერებოდა, მე რომელიც გავისროლე. თავი ვინახავდი, რომ ან უცბად უნდა გადააგდო, ან რა ვიცი, რა უნდა რაღაცა ეწერებოდა, ხო? იქ რაღაც ჩინურ ენაზე რო წერია, ჩინური კი არა, ინგლისური არ ვიცი. ძალიან დიდი ტრავმა, ესე იგი მთელი ცხოვრება დანგრეული გაქვს. მე ხო ბებერი კაცი ვარ, მაგრამ ის ახალგაზრდა ყველაზე საცოდავი, რომელიც რო ბავშვობიდან ხელებს დაკარგავს, თვალებს დაკარგავს. მთელი ცხოვრება გაწამებული უნდა იყოს.
Георги Папуашвилис инциденти შემდეგ ორი წელი გავიდა, თუმცა წინა საახალწლო დღეებში ყოველ ფეხის ნაბიჯზე გასაყიდად გამოტანილ პიროტექნიკის ნაწილს გამოყენების ინსტრუქცია ქართულ ენაზე კვლავ არ ახლავს, რაც მომხმარებლისთვის სხეულის დაზიანების მიზეზი ხშირად ხდება. Хучи ходишь, да им хуть все царево, куда пицца, а им хуть. Хуть хвар, ай, нахи. Цало бы. Мене, ну, че, хоть, аки тхули, вот, информация, сват, нет, не бисмен, он хваре, вот. А, че, не, хла, тани, я тхут, я хла, а лог зелен, че, сад, пицца, аки. Мер, ти, я смит, хари, да, все. Амис мохмаревис цеси цари игиве рац амис мохмаревис цеси унда унда дадот მე ყველას ესევე უმნევე უნდა დადო მოუკიდო ცეცხლი და გახვიდე შორს ასაფეთქებლების მასშხალების ეგრეთ წოდებული ყუმბარებისა თუ კაცუნების ძირითადი მომხმარებელი ბავშვები არიან. ასაკობრივი შეზღუდვა პიროტექნიკის არასრულწლოვნებისთვის მიყიდვაზე არ არსებობს. შესაბამისად ბავშვებს შეუძლიათ იყიდონ ყველანაირი ასაფეთქებელი, რაც გასაყიდად არის გამოტანილი. მე ამას. ამას იყენებ, აბა გავმართეთ. აი როგორ იყენებ მითხარი. А, амаш უნდა მოუკიდო და ის როულსაც. მე აი ამას. ჯოგ რომელს? აი ამას. ამას იყენებ? ამის გამოყენების წესი როგორია? აი ეს რომ ეს უნდა მოწევდე ფეთქმე. და გადაავდო. აი ერთხელ მომიტანა ჩემო მეზობელმა და ის როულა. გადაავდო. საშიშია? არ გეშინია? მე ასე ფეთქებს არ ყიდულობ, რადგან ეს ძალიან საშიშია და არც არა უსაფრთხო. შეიძლება ხელი დაკარგოს ბავშვს. Кадреби, რომელიც პიროტექნიკით დაზარალებულების ტრამვებს ასახავს, მძიმე სანახავია, თუმცა მსგავსი დაზიანებებით ახალი წლის დღეებში საავადმყოფოებს არაერთი ადამიანი აკითხავს, უმეტესობა არასრულწლოვანია. Ეს არის ურთულესი ტრავმები. Სულ გვირჩევნია ქირურგებს, სულ მოკვეთილი ხელის მიკერება ბევრად უფრო კარგი შედეგებია, ვიდრე მუშაობა ანაფეთქებ კიდურთან. რაც შეეხება წელს, ჯერჯერობით არ აგვაქვს პიროტექნიკასთან კავშირი, ესეთი მძიმე. Სულ ორი შემთხვევა იყო ახალგაზრდა ბიჭები 12 წლამდე, რომლებმაც როდესაც ხელში აუფეთქეთ, აი ეს მარტივი პიროტექნიკა, იმას რო გაუსვავენ ხოლმე, რა ქვია, სასანთის კოლოფს და რო ფეთქდება, ის თხელი თუ ძალიან არ მოუჭირე, მან შეიძლება პრობლემა სერიოზული არ წარმოქმნას. თუმცა კიდევ ერთხელ არ არსებობს უსაფრთხო პიროტექნიკა. ბუნებაში არ არსებობს და საქართველოს. ყველაზე მძიმე შემთხვევა ეს არის ხელის სრული დაკარგვა. Срулат. Ки абсолютно ხელი სრული დაკარგვა, ანუ აბსოლუტურად რომ ხელისგან არაფერი არ დარჩა, ხელის ადგილას, ანუ ხელი დაიფლითა იმდენად რომ ნაწილები ხელისა იყო არაუმეტეს 1 სანტიმეტრის ხელა, ხო, მთლიანად, ესეთი შემთხვევები ქონია. ერთი ნაკერი მადეს აი აქეთ, მეორე ნაკერი მადეს აქეთ. ხელის მტევნის მძიმე დაზიანება მიიღო 23 წლის ვანო შავლაშვილმა გასული წლის ახალი წლის ღამეს. ასაფეთქებელი, რომელიც მიწაში უნდა ჩაერჭო, ინსტრუქციის არცოდნის გამო ხელში ეკავა. ვინაიდან და რადგან ძალიან ბრაკები და ძალიან აი ვადა გასულები და ისეთებს კიდიან და ისეთებია, რომ ო ანუ ძირში აფეთქდა. პირველი ორი გაისროლა, მე მგონი როგორც მახსოვს და მესამეზე უკვე დანარჩენი 7 თუ 6 რაც იყო დარჩენილი ყველა ხელში ერთიანად გასკდა და კიდევ კარგი რომ ხელი მქონა აწეული ზევით და თორე რა შეიძლება სახეს უ გაეცალა. ახალ წლის ღამეს ჩატარებულმა ურთულესმა ოპერაციამ ვანოს მტევანი შეუნარჩუნა, თუმცა საჩვენებელი თითი მაინც დაკარგა. ვანოს მსგავსად პიროტექნიკით დაზარალებულთა უმრავლესობა პირველ რიგში მტევნის დაზიანებას იღებს. შემდეგ მოდის სახე, კონკრეტულად კი თვალის და ქუთუთოების დამწრობა. პიროტექნიკის არასწორად გამოყენება მხედველობის დაკარგვის მიზეზიც არაერთხელ გამხდარა. ყოველწლიურად საახალწლო შეშქონებითა თუ ასაფეთქებელი საშუალებებით 70-დან 80-მდე დაზარალებული აკითხავს დამწრობის ცენტრს. კლინიკამ პაციენტების მიღება წელს უკვე დაიწყო. Წელს მივიღეთ 5 პაციენტი, 5 მათგანი სამწუხაროდ ბავშვი იყო, ერთი იყო 3 წლის, 4 მათგანი იყო 8-დან 9 წლამდე, მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ თელის ზეიმები წინ გვაქვს. ყველა მათგანი არის გაუფრთხილებლობით მიღებული დაზიანება. შარშა მივიღეთ 3 თვის ბავშვი, რომელსაც ვთქვათ თამაშის დროს მეორე ბავშვის შემთხვევაში ჩაუგდო საწყულში ეს ასაფეთქებელი და დამწრობა მიიღო საბედნიერო ძალიან მცირეუბანი იყო და სერიოზული ტრავმა არ მიუღია. ყველაზე ხანგრძლივი 78 წლის მამაკაცი იყო, რომელსაც მთელი ოჯახი ეხოცებოდა რომ არ გინდა არ გინდა და ბაბუა მაინც სარზეებით შეხვდა ახალ წელს.
ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო პროდუქტის პიროტექნიკის რეალიზაცია რეგულირების მიღმა. კანონმდებლობაში მხოლოდ რამდენიმე ჩანაწერი მოიძებნება, მაგალითად ტექნიკური რეგლამენტის სახანძრო უსაფრთხოების წესების და პირობების შესახებ, სადაც პიროტექნიკური ნაკეთობის რეალიზაციისთვის აკრძალული ადგილებია ჩამოთვლილი. ესენია საცხოვრებელი შენობები, სადგური შენობები, მათ შორის საჰაერო, საზღვაო, სარკინიგზო, საავტომობილო, რკინიგზის პლატფორმები, მეტროპოლიტენის სადგურების მიწის ზედა ვესტიბიულები, მიწისქვეშა გადასასვლელები და სხვა ნაგებობებში განთავსებული სავაჭრო ობიექტები. Საერთო დანიშნულების სატრანსპორტო საშუალებები, ასევე ხანძარ-საშიში ობიექტების ტერიტორიები. აკრძალულ ჩამონათვალთაგან პიროტექნიკა უმრავლესობაში ჩვეულებრივად იყიდება, მაგალითად მიწისქვეშა გადასასვლელებში, ნაგებობების სავაჭრო ობიექტებში. იყიდება ღია ცისქვეშაც, რაც ასევე აკრძალვას წარმოადგენს, რადგან მზისხივების თუ ატმოსფერული ნალექის მოხვედრის შედეგად პროდუქტი ზიანდება და მისი გაყიდვა უსაფრთხო აღარ არის. Специальную адгилас унда იყიდებოდეს ესეთი პროდუქცია, ხო? Унда იყოს გადახურული, მზისხივები არ უნდა ხვდებოდეს. Რამდენად დასაშვებია რა თქვენ ამ ქართა? Ეს ესეთი მსგავსი არაფერი არ დესო, მაგათაც ამ ზემ გააფუჭოს ან სხვა რამე. Თუ წვიმს გადაფარებულია. Კი, მაგრამ ეს ზოგადად პიროტექნიკა უნდა იყიდებოდეს თავისთვის განკუთვნილ სპეციალურ. ეს განკუთვნილი ადგილია და მაგიტომ გავარ თქვი. ეს დახურული მაინც არის, წვიმას შეკიდიან ძალას. წვიმა არ უნდა იყოს. მზისხივი არ ხვდება, წვიმა არ ხვდება. ხდება საიდანმე? ზისხა შემოხვდება ხო? ხალხი არ ხდება. არ ხდება, შეიძლება. ნუ თელ დღე რა, ზაფხულზე კი არ ვიდია. ყიდით 10 დღე მარტო მეტია. ყოველწლიურად საქართველოში ასეულობით ტონა პიროტექნიკა შემოდის. ყველაზე მსხვილი იმპორტიორი ჩინეთია, საიდანაც 2013 წლიდან 2017 წლის ნოემბრის ჩათვლით 2534.9 ტონა პროდუქცია შემოვიდა. ჩინეთის შემდეგ ბაზარზე ლიდერობს ბულგარეთი. 5 წლის განმავლობაში 1159 ტონა ასაფეთქებელი ნივთიერების შემოტანით. მესამე ადგილზე პოლონეთია, იგივე პერიოდში 580.2 ტონა პიროტექნიკის იმპორტით. ასევე მსხვილი იმპორტიორები არიან სერბეთი, ჰონგ-კონგი, მონტენეგრო. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ შემუშავებულია სახიფათო ტვირთების გადაზიდვის ტიპური წესები. პიროტექნიკა კი განეკუთვნება სწორედ ამ ტიპის ტვირთებს. მეტიც, პიროტექნიკა შედის ამ ტიპის ტვირთების პირველ კლასში და უკვე სახეობების მიხედვით ხდება მერე ჩაშლა ქვეკლასებში. თუმცა ის პირველი კლასის არის და ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რამდენად სახიფათოა. რაც შეეხება საქართველოში და კერძოდ საქართველოს საბაჟო საზღვარზე, ასეთი ტიპის ტვირთის გადაადგილება რეგულირდება საქართველოს ფინანსთა მინისტრის სპეციალური ბრძანებით და ამ ბრძანების მიხედვით გაწერილია დოკუმენტების ნუსხა, რომელიც აუცილებელია წარმოდგენილ იქნას იმისათვის, რომ აღნიშნული ტიპი ტვირთი შემოვიდეს საქართველოს ტერიტორიაზე. კანონის დაცვით ჩამოსული პიროტექნიკის დასაწყობება შესაბამისი წესით უნდა მოხდეს. არასწორ გარემო პირობებში მოთავსებული ასაფეთქებელი ნივთიერებები არაერთხელ გამხდარა ხანძრის გამომწვევი მიზეზი, მათ შორის საქართველოშიც. მაგალითად 2014 წლის 7 დეკემბერს ბათუმში ეგრეწოდებული ხოფის ბაზრობაზე ხანძარი გაუჩნდა პიროტექნიკის მაღაზიას, რასაც 3 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. მაღაზიაში გაჩენილი ცეცხლი 600 კვადრატულ მეტრზე გავრცელდა. Пиротехникის შეტანა იკრძალება სკოლებშიც. Იმისთვის, რომ შენობის შიგნით დასაფეთქებელი მოწყობილობის გამოყენება არ მოხდეს, მანდატურების სკოლის მოსწავლეებს ეჭვის საფუძველზე მისვლისთანავე ჩხრეკენ. Რაც შეეხება თვითონ პიროტექნიკის შეტანას სკოლებში, ხშირია ესეთი შემთხვევები, განსაკუთრებით წლის აი ამ პერიოდში, ხო, აი როგორც ვიცით, საახალწლო პერიოდის დროს უფრო მეტად არის გამოკვეთილი. შესაბამისად ყოველწლიურად ხდება ეს, ანუ ყოველწლიურად დეკემბერში ძალიან მობილიზებულად მოკლედ ვართ მთელი სამსახური ამის მიმართ, რომ არ შევიდეს სკოლაში პიროტექნიკა და არ მოხდეს დაზიანება ბავშვების, თვითდაზიანება აი ამ ასაფეთქებლების, ასე ვთქვათ, მიერ. Сколис მასწავლეების მიმართ განხორციელებული შემოწმების გარდა ჩვენს ქვეყანაში ფეირვერკების, სასიგნალო შუშხუნების, წვიმის რაკეტების და სხვა პიროტექნიკურ ნაწარმზე რეალიზაციისას კონტროლის განხორციელება აღარ ხდება. Იმის მიუხედავად, რომ კანონში რამდენიმე ჩანაწერი არსებობს, პიროტექნიკის არასწორთუ აკრძალულ ადგილას გამოყენებისთვის პასუხისგების შესახებ სრულყოფილი ინფორმაციის მოძიება შეუძლებელია. შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, ყოველწლიურად 1 დეკემბრიდან 31 იანვრის ჩათვლით პიროტექნიკის გამოყენებით დაზარალებულთა მხრიდან ზარები სულ უფრო იზრდება. მაგალითად 2012-13 წლების საახალწლო პერიოდში 48 შეტყობინება შევიდა, 2016-17 წლებში 112-ში შესული ზარების რაოდენობამ 101 შეადგინა.
ტექნიკური რეგლამენტიდან გამომდინარე პიროტექნიკური ნაკეთობები უნდა გაიყიდო სპეციალიზებულ მაღაზიებში, თუ ამ წესს და ამ ტექნიკურ რეგლამენტს ვინმე დაარღვევს ან მის მოთხოვნებს არ შეასრულებს, ეს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას იწვევს და ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა კოდექსის 175 მუხლი გვაქვს, რომელიც აუბრავს, რომ შეიძლება 50 ლარითაც კი დაჯარიმდეს. ანუ ამას მოყვება შესაბამისი პასუხისმგებლობა, თუმცა იმისათვის, რომ ვინმეს პასუხისმგებლობა დადგეს, ჯერ უნდა მოხდეს ამისი კონტროლი და შესწავლა. უფრამოსელი პირის არ ყავს ასეთი კონკრეტული органу. Имис камерам пиротехникис გამოყენებისა თუ რეალიზაციის საკითხი ჯერ კიდევ დაურეგულირებელია, დაზარალებულთა რიცხვი წლიდან წლამდე სულ უფრო იზრდება. Ბატლობს ასაფეთქებელი ნივთიერებების შედეგად დაინვალიდებული ბავშვების რაოდენობაც. ბოლო შემთხვევა გასულ კვირას ხელვაჩაურში მოხდა. ეზოში თანატოლებთან თამაშის დროს ერთ-ერთი ბავშვის გადაგდებული ეგრეთ წოდებული ტკაცუნა არაფეთქდა. მაშხალა სწორედ იმ დროს ამოქმედდა, როდესაც 6 წლის ლუკამის ხელში აიღო. აფეთქება მცირე წლოვნის ხელის მტევნის დამწრობა გამოიწვია. არაფერს არ აფეთქება. რატომ? იმიტომ, რომ ხელში აგიფეთქდება. ასე იქნება. ფაქტია, რომ არ არის უსაფრთხო ის ასაფეთქებელი ნივთიერებები, რაც ახლაც ჩემოდის ჩვენს ქვეყანაში, თუ როდესაც დაზარალებული იყოს 3 თვის ბავშვი და 78 წლის ასაკოვანი ადამიანი, ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა სწორედ არ არის. მოდით საუბარი გავაგრძელოთ ჩვენ სტუმართან ერთად. ეს არის საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის წარმომადგენელი ვახტანგ კობალაძე. ეს არის ჩვენი სტუმარი და მოგწანდით ბეტნა ვახტანგ. ბატონი ვახტანგი, ჩერის კუთხიდან მოდის ჩვენთან სტუდიაში. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. დაგზანდით. დაგზანდით. პირველ რიგში გვაინტერესებს თქვენი აზრი ამ შემთხვევაში პიროტექნიკასთან დაკავშირებით, სად ირღვევა ყველაზე მეტად მომხმარებლის უფლებები? აი ყოველფეხის ნაბიჯზე, როგორც თქვენი სიუჟეტიდანაც გამოჩნდა, ყოველფეხის ნაბიჯზე შემოტანიდან დაწყებული რეალიზაციით დამთავრებული. ანუ მოხმარებელს არ მიეწოდება ინფორმაცია მოხმარების წესების შესახებ. ეს განსაკუთრებული ინსტრუქცია არ არის ქართულ ენაზე, როგორც მინიმუმ, რაც ყველაზე ადვილად გამოსწორებული. ეს პრეზიდენტი ამბობდა, რომ ინგლისური არც არა თუ ჩინურიო და ჩინურად ეწერაო იმასა და ამიტომ ვერ წავიკითხე, როგორ უნდა ამფეთქვინო. მე მახსოვს, რომ ერთი პერიოდი ძალიან სერიოზული ჯარიმები იყო იმ კომპანიების და დისტრიბუტორების მიმართ, რომელსაც არ ჰქონდა ქართულად ინსტრუქცია. არა მარტო პიროტექნიკაზე, ჩვეულებრივ ამალზე, სტრეს უკვე აქტიაქშიც პრობლემა გახდა ქართულ ენაზე ინსტრუქციის კითხვა. ეს უკვე რა ხდება, აღმას ახსრულება ვეღარ ხდება, თუ რატომ მოეშვა, თქვათ ესე, როდესაც ქართულ ენაზე უკვე ძალიან ჭირს ამათონ პროდუქტის ინსტრუქციის საკითხვა? კი, რა თქმა უნდა, ახსრულების პრობლემაც არის და საკანონმდებლო პრობლემაც არის იმ კუთხით, რომ ესეთ სახის საფრთხის შემცველ პროდუქციას სავარაუდოდ უნდა ყავდეს მაკონტროლებელი ორგანო. თუ ხედავს კანონმდებლობა აკისრებს მათ. ამაზე ჩვენ ხო გადაცემის შემდეგ ნაწილში იურისტი შემოგვერთება და უკვე კანონის ხაროზებზე მათთან ერთად ვისაუბროთ. უბრალოდ ახლა რა ვქცათ, მე მგონი ყველა თანხდებით, რომ პიროტექნიკა ზოგადად ასოცირდება რასთან? ტრავმასთან და ტკივილთან. მაინც რატომაკეთებთ ხო? თემას ამოვწურავთ, აქვე კითხოთ. ეთიკეტირების შესახებ კანონი არ არეგულირებს ამ თემას, იმიტომ რომ გავიგეთ, რომ თქვენ თქვით, რომ საკანონმდებლო დონეზე არისო, მაგრამ ახსრულებაც არის მეორე საკითხი. Ну тут იმას სჭირდება დასაბუთება, რომ საფრთხის შემცველი არის ეს პროდუქტი, ამას ცალკე დასაბუთება ჭირდება იმისთვის, რომ მაკონტროლებელი ორგანო არსებობდეს. მაკონტროლებელი ორგანოს არსებობა, ეს კითხვა ალბათ უფრო ხელისუფლების წარმომადგენელს უნდა დაუსვათ. ჩვენ ქვეყანაში საერთოდ ბევრი რამე არ კონტროლდება აშკარად საფრთხის შემცველიც და თქვათ თვალსაჩინო საფრთხის შემცველი რო არ არის, თუნდაც აი მიმოვიხედოთ და ნებისმიერი ნივთი, რომელიც არის ამ სტუდიაში, უსაფრთხოებაზე არ კონტროლდება, არ დაკონტროლებულა, ისე მოხდა მისი გაყიდვა, რეალიზაცია, ავეჯი, ტექსტილი, აი ეს ნებისმიერ ტანსაცმელი, ნებისმიერი ნივთი, რომელიც ჩვენთან ეკიდება, არ კონტროლდება, არანაირი ნორმა არ არსებობს, პარამეტრები არ არსებობს, შესაბამისად ვერავინ იმას ვერ აკონტროლებს და ჩვენ ვიღებთ უბრალოდ ვართ მინდობილი კეთილსინდისი ერებაზე მეწარმის, რომელიც შეიძლება შემთხვევაში დადასტურებულა. ანუ ასეთი სავალალო მდგომარეობა საქართველოში, რომ ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც საზღვარს კვეთს და შემოდის საქართველოში, ყველა შესაძლებელია იყოს ჩვენი ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი. რომელიც აქ იწარმოება ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც ბაზარზე იყიდება. Ну სურსათთან დაკავშირებით შედარებით დაიწყო კონტროლი, მაგრამ ნივთების ძირი
ძირითა დინაწილი არის აი ესეთი უკონტროლო მდგომარეობაში ფაქტიურად. თემას დაგუბრუნდეთ, რამდენიმე ჩანაწერი არსებობს კანონში, ჩვენ საიასიურისთან ერთად გავიარეთ ეს კონსულტაციები და ვიპოვეთ თითქმის ყველა ჩანაწერი, რაც საერთოდ საქართველოს კანონმდებლობაში არის. ეს არის ადმინისტრაციული სამართალდამცავი კოდექსი, სახანძრო უსაფრთხოების წესები და სიცხის სამართლის კოდექსი. იურისტთან ერთად განვიხილოთ, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, რომ რა არსებობს ჩანაწერები, მაგრამ არ არსებობს უწყება, რომელიც ამ ჩანაწერების მიხედვით აღასრულებს ამ კანონს. მოკლედ რეკლამის შემდეგ კანონის ხაროზებზე ვისაუბრებთ, იმედია მივალთ კონსენსუსამდე და აღარ დავზარალდებით. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. პირდაპირ ეთერშიდან საუბრობთ პიროტექნიკაზე და მისი მოხმარებით გამოწეულ საფრთხებზე. ჩვენ შემოგვერთდა იურისტი ქალბატონი ქეთი ბუაძე. ქეთი, მოგესალმებით. ჩვენ წარმოადგენთ რამდენიმე ჩამოთვალეთ, უბრალოდ რამდენიმე ჩანაწერი, რომელიც საქართველოს სხვადასხვა კანონებში არის მიმოფანტული. ეს არის საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსი, სადაც არის რაღაც ჯარიმები, კონკრეტული არის ტექნიკური რეგლამენტი სახანძრო უსაფრთხოების წესების და პირობების შესახებ, ასევე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი. თუმცა აღმასრულებელი ვერ ვიპოვეთ, ვინ უნდა გვაგებინოს პასუხი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ზიანი მივაყენეთ არასწორი გამოყენებით, ან საერთოდ თუ საფრთხის შემცველი პროდუქტი გავყიდეთ. ვადა გასული თუნდაც. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო, საჭირო და დროულია ეს თქვენი გადაცემა, იმიტომ რომ მომხარებელმა უნდა იცოდეს, რა ვითარებაშია და რა რეგულირება აქვს და რა მექანიზმები აქვს იმისთვის, რომ სწორად გამოიყენოს და აღასრულოს ის კანონები, რომელიც ჩვენ გვაქვს და ჩვენ ნამდვილად გვაქვს საკანონმდებლო ბაზა, მე მინდა გითხრათ. თქვენ არ გიხსენებიათ სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონი, რომელმა ჩაანაცვლა სახანძრო უსაფრთხოების შესახებ კანონი, რომელიც გახლავთ საფუძველი ტექნიკური რეგლამენტის, რომელიც თავრობის ადგენილების საფუძველზე არის მიღებული და რომელიც დეტალურად გაასაზროს, როგორ შევინახოთ, როგორ გადავზიდოთ, როგორ გავყიდოთ და ასე შემდეგ. ტექნიკური რეგლამენტი დეტალურად არის გაწერილი, მე უბრალოდ აქ აღარ ჩავდი, მაგრამ ვინ უნდა გადაამოწმოს ეს? მანდ მივდივარ. ეს სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონი არის სწორედ როგორც გითხარი, საფუძველი საკანონმდებლო ბაზა აი ამ კანონებში, იმიტომ რომ თავრობის დადგენება თქვენ იცით, რომ ასე ვთქვათ, არ არის საკანონმდებლო აქტი. ამავე საკანონმდებლო აქტი, ანუ კანონში, რომელიც ვახსენე, ნათლად არის ნახსენები აღმასრულებელი ორგანოა, ზედამხედველობა უნდა გააკეთოს და შესაბამისად სანქციებს გამოიყენოს. ეს შესავალს ვაკეთებ. ეს არის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, რომელიც დღეს ექვემდებარება შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგრამ 2018 წლის 1 იანვრიდან მისი მნიშვნელობა კიდევ უფრო იმატებს და ის პირდაპირ დაექვემდებარება საქართველოს პრემიერ-მინისტრს. აჰა. ანუ ერთი წუთით ვერ გავიდა საგანგებო სიტუაციების სამსახურმა რა უნდა გააკონტროლოს, რომ მაგალითად X ადამიანმა არ გაყიდოს ვადგასული პიროტექნიკა. მათ ყავთ ინსპექტორები, აქვთ ტერიტორიული ორგანოები, რაც თავდაპირველად შეუძლიათ რომ დააჯარიმონ. ნახეთ, ანუ ისინი აღასრულებენ არსებულ ნორმატიულ ჯარიმა რამდენია? ჯარიმა 50 ლარიდან მინიმუმი არის 50 ლარი და გააგრძელებს ისევ და დაკავშირებს. ანუ ფაქტობრივად დიდი არის 600 ლარი. ეს რაში გავაშია? სახანძრო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე აქ იგულისხმება პიროტექნიკა პირველად დაჯარიმება არის 50 ლარი, იგივე ქმედება განსაკუთრებული ხანძარსაწინააღმდეგო რეჟიმის მოქმედების პირობებში 200 ლარი. და შემდგომ გრძელდება და 600 ლარიანი არის საკონსტრუქციო და ალბათ ყველაზე მთავარი. ხდება პატრულირება მათ მიერ, ისინი დადიან ობიექტზე და რეალურად ნახულობენ ვინ რას ყიდის და ყიდულობს. მე ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. კარგი იქნება თუ სტატისტიკა გამოთხოვილი იქნება, იმიტომ რომ რეალურად მე მესმის როგორც იურისტ, თუ ჩვენ გვაქვს საკანონმდებლო ბაზა, თუ ჩვენ გვაქვს ორგანო, რომელმაც უნდა აღასრულოს ეს აქტი, შესაბამისად უნდა ხდებოდეს ამის მონიტორინგი და ასევე დასაქციერება, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, როდესაც ჩვენ გვაქვს სამართალდამცავთა კოდექსი, რომელიც გვეუბნება ადმინისტრაციული ჯარიმა რა უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ მიდივართ უფრო მძიმე შედეგამდე. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე გადავდივართ სისხლის სამართლის კოდექსში, სადაც ჯარიმა არის მინიმუმი, ხოლო მაქსიმუმი არის 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. ალბათ ზარალი თუ მიადგა ძალიან დიდი. ზარალი კიდევ საკეთემა იმ შემთხვევაში, ჩვენ უკვე სამოქალაქო კოდექსის ზოგად ნორმებს ვიყენებთ, აქ ჩვენ უკვე შეგვიძლია სამოქალაქო სარჩენი ზიანი ამ რაღაცა. არა, აქამდე არ უნდა მივიდეთ. დიახ, ჩვენ მექანიზმები გვაქვს, მე ამის თმამდე თავისუფლების აღკვეთას იმ შემთხვევაში განსაზღვრავს, თუ თქვათ მოხდა ძიმე შედეგი თუ დადგა. მე ვერ ვიპოვით, იკო სადიყიდე, იმიტომ რომ როგორც წესი რაღაც მეტროს
სასახლეში ქუჩაში აი ეს უცბად იყიდება და მე ის ადამიანები აღარ დგები. იცით რა არის ყველაზე დიდი პრობლემა? როდესაც გვიკავია მე როგორც ყველა ვისვით ხოლმე ხანდახან, ყოფილი შემთხვევა რომ ერთხელ გაისვის, ორჯერ გაისვის, მერე ყოფილი შემთხვევა რომ უკნიდან გაისვის ხოლმე, იმიტომ რომ წინ ვეღარავი და ელი მიზესი როდესაც არ აღარ დგება. და რო ჩერდება პაუზა როცა არის, ხო შეიძლება ჩაიხედო ვიღაცა და ამათ ამ შემთხვევაში ხო არ უნდა კნათ, გადაგისხდეს ხელში. ამიტომ ეს ყველაფერი ძალიან კაცსაც უნდა იყოს განსაზღვრული, იმიტომ რომ როგორც წესი ჩვენ ქვეყანაში ყველაფერი იყიდება. სიმკაცრის გარდა ალბათ ინფორმაციაც უნდა მიეწოდო მუდმივად მაყურებელს, რომ რომ იყიდი ასაფეთგებას სახესთან ახლოს არ უნდა მიიტანო. ინსტრუქცია ელემენტარული, რომ ზარალი იყოს ნაკლები ალბათ, არ ვიცი. თქვენ წარმოადგენთ მომხმარებ ლის უფლებების დამცველს, რამდენად ხშირად არის ალბათ საახალწლო დღეებში უფრო აქტიურდება ეს თემა, როდესაც მომხმარებელი მოგმართავთ თქვენ და გეუბნებათ, რომ ვიყიდეთ, იყო ვადაგასული, არ იმუშავა, ან ზიანი მოგვაყენა. ხშირია ესეთ შემთხვევები. ძალიან ჭირს სხვადასხვა ერთიანი სტატისტიკის მოპოვება. ჩვენს რეპორტაჟში რამდენიმე სხვადასხვა ფრაგმენტი ჰქონდა. 112-ში შემომავალი ზარები იყო ცალკე, ცალკე ყავდა ქირურგი, ჩაწერილი ექიმები, რომლებიც ამბობდნენ, თუ რამდენი დაზარალებული შემოდის. აი თქვენი მიმართულებაც რო განვიხილოთ, ხშირია ესეთი მომ მახსენდება ესეთი მიმართულება შეიძლება ყოფილა რამდენიმე უფრო მიმართავენ ექიმებს ესეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ უფრო ხდება ფიზიკური დაზიანება და ცეც უკვე კონკრეტულ დაზიანებას იღებენ. მომხმარებლის უფლება ამ შემთხვევაში ირღვევა, როდესაც ჩვენ არ ვიცით მომხმარების წესები. ამ შემთხვევაში ხომ ეკისრება თუნდაც გამყიდველსაც გარკვეული ვალდებულება, რომ მან აუხსნას მომხმარებელს როგორ უნდა თუ არა წერია, მაშინ თვითონ მაინც უნდა იცოდეს რომ აუხსნას. აი ეს როგორ ხდება ამ დროს ურთიერთობა მომხმარებელსა და გამყიდველს შორის? რა თქმა უნდა, ზოგადი ასე ვთქვათ პრაქტიკა და კანონმდებლობითაც ინსტრუქცია უნდა ახდეს პირველ რიგში განსაკუთრებით ესეთ პროდუქტს თან და ქართულ ენაზე და გამყიდველმაც უნდა აუხსნას. თუმცა თულია იმის დამტკიცება, აუხსნა თუ არა გამყიდველმა, როგორ პირობებში იყიდა და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა იურიდიული დახმარება გაუწიოთ მომხმარებლებს დაზარალების შემთხვევაში და ზიანის ანაზღაურებას მივახციოთ მათთან ერთად. პრაქტიკაში ასეთი თვალთან არ მოსულა არა. პიროტექნიკასთან დაკავშირებით ყველა დაზარალების მომხმარებლებს არ ყოფილა რომ თქვა ზიანი აუნაზღაურდა მომხმარებელს ამასთან. ჩვენთან არ მოსულა. ბატონო ახტანგს არაკითხავენ, მაგრამ აკითხავენ დამწრობის ცენტრს. ჩვენ ყოველწლიურად 1 იანვარს ტრადიციად გვაქვს რომ ახალ ამბებს ვიწყებთ დამწვარი ადამიანების რაოდენობის გამოცხადებით და სტატისტიკით. თავიდან ქეთით ქეთი რამ მინდა კითხოთ, როგორია საერთაშორისო პრაქტიკა, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში ფაქტია რომ რეგულირდება ეს საკითხი. ბატონო, აქ მე არ შემიძლია რომ არ აღნიშნონ სწორი აქცენტი და ისო მომხმარებელთა უფლებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის რაც ბატონმა ისაუბრა, ნამდვილად ქართულად რომ უნდა ეწეროს, ეს სადღაც უნდა ეწეროს, ის რომ მომხმარებელმა უნდა იმიღოს სრული ობიექტური ინფორმაცია, ეს იყოს საკითხი და მისთვის გასაგები ამაზე თანხმობა. რა თქმა უნდა შეიძლებოდეს და ასაკობრივი სვარი თითქმის ყველა ქვეყანაში არსებობს. თქვენ საუბრობთ შემდეგ მე რამდენიმე მაგალითს მოვიყვან, როგორ დაარეგულირა ევროპამ პიროტექნიკასთან ურთიერთობა თითქმის ყველა ქვეყანაში, რაც ჩვენ ნახეთ, თორ ასაკობრივი სვარი არსებობს. კი ბატონო. როდესაც 10 თეთრი, ეგრეთ წოდებული ტკაცონა, ესე ეძახიან გამყიდვი. 10 თეთრი მიკროდო. 6 წლის ბავშვს შეიძლება ქონდეს ის 10 თეთრი და იყიდოს. ხა ბოლო რესპონდენტი, რომელიც ჩვენ ყავდეს, ზედ 6 წლის ბავშვი იყო, რომელიც ხელში დაიჭირა. და ხელში აუფეთქდა ეს. სწორედ ის 10 თეთრიანი ტკაცონა. ანუ შესაბამისად, ასაკობრივი ზღვარი მე ვთქვი, რომ არის ერთ-ერთი პირველი, რაც ამ შემთხვევაში უნდა არსებობს, რომ ბავშვებს არ მომეკვიდათ ეს სახიფათა საგანი. თუმცა ის სხვა პრაქტიკა გვაქვს, თქვენ რა გახსენებთ? ზოგადი პრაქტიკა ევროპაში არის ესეთი, ეს მოყოლებულია 90-იან წლებიდან და კიდევ უფრო მკაცრდება და კიდევ უფრო დახვეწილია დროთა განმავლობაში და სწორედ აქცენტირებულია მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე იმ ასაკობრივ ჯგუფებზე, რაც თქვენ ილაპარაკეთ, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არის მომხმარებელთა უფლებების მარეგულირებელი ნაწილი, ის რაც ჩვენ დღეს ზოგადად არა გვაქვს, არა მხოლოდ ფეირვერკებთან და ამ ფიქსერებთან მიმართებაში, არამედ სხვა ბევრ პროდუქტთან მიმართებაში. ასევე სტანდარტებით, რაც ჩვენ დავახსენეთ. ეს გასაგებია, მაგრამ როდესაც პროდუქტი არის საფრთხის შემცველი, აქ ხარ არის საუბარი ჩვეულებრივ პროდუქტზე, რომელიც თქვათ არ ფეთქდება, იმ თქვათ ნაძვისხე სათამაშოზე. ანუ იმასაც ნაიჭერას რომ სწრევადია თქვათ და ბავშვი არ შეიძლება იმითაც დაიჭრა ხელი. ხო, ახაც გვაქვს დაყოფა ის პიროტექნიკა, რომელიც ასე ვთქვათ განსაკუთრებული საფრთხის შემცველია, მის მიმართ
გვაქვს რეგულირება დეტალური, როგორ შემოვიდეს, როგორ გაიყიდოს და ასე შემდეგ, მაგრამ აქ ლაპარაკი არის ბრუნვაში არსებულ არ მომხარებლისთვის ხელმისაწვდომ პიროტექნიკაზე, რომელიც ნაკლებად საზიაოდ ითვლება, თუმცა თუ ჩვენ არ დავიცავთ იგივე წესები, რაც ვისაუბრეთ, აქ უკვე შედეგი შეიძლება რომ ჩანაწერი იყოს. გასწორების კანონები, რაც ჩვენ ვახსენეთ, არის ის, რომ მიწისქვეშა გადასასვლელში არაფრით არ შეიძლება იყიდებოდეს პიროტექნიკა. ეს ხომ ყოველთვის ცნობილია. ყველა მიწისქვეშა გადასასვლელში თუ არა ძალიან ბევრში, რაც ჩვენ ვახსენეთ, სწორედ ეს პიროტექნიკა იყიდება. არ უნდა იყიდებოდეს მეტროს ჩასასვლელებთან, აქაც იყიდება. არ უნდა იყიდებოდეს შენობა ნაგებობებში, თუ არ არის სპეციალური საწყობი. აქაც იყიდება და მიწისქვეშ. იმიტომ რომ შეიძლება მიწისქვეშა ზემოქმედება მოხდეს და აფეთქება მოხდეს, ასევე წვიმამრო დააზიანოს, სწორედ ის მოხდეს, ნიკოლა შერას თქვი, რომ მე აღარ გაისროლოს. აბსოლუტურად, რაც ახლა ჩვენ ჩამოთვალეთ და რაც წერია ამ კანონში, ყველგან იყიდება. აი ამისთვის ახლა თქვენ კი ამბობთ, რომ საგანგებო სიტუაციების სამსახური არსებობს, მაკონტროლებელი, მაგრამ ესეთი თვალსაჩინო დარღვევა, ხო შეიძლება სხვა, არ ვიცი, პატრულმა ყველამ გააკონტროლოს, რომ შემდეგ თამთამ არ დაიწყოს 1 იანვარს იმ სტატისტიკით, რამდენმა ადამიანმა დაკარგა ხელი, მტევანი, თვალი და ასე შემდეგ. და 70% სწორედ არისტოტელები არიან, ეს არის ძალიან საგანგაშო სტატისტიკა, რაც ჩვენ გვაქვს. კი ბატონო, უბრალოდ ჩვენ ასე ვთქვათ, როგორც ფორმალისტები, იურისტები, ფორმალისტები ვართ ზოგადად, მკაცრ გვაქვს განსაზღვრული ნორმა, რომელიც ადგენს პასუხისმგებლობას და ორგანო, რომელმაც უნდა აღასრულოს. თქვენ პატრული ახსენეთ, ხმაურთან დაკავშირებით და იგივე პიროტექნიკასთან და ფეიერვერკთან დაკავშირებულ ხმაურის შემთხვევაში, ორგანო, რომელმაც შეიძლება ზედამხედველობა გააკეთოს და დააჯერიმოს, ეს გახლავთ პატრული. პატრულს აქვს ამ შემთხვევაში რამდენი იყოს დაჯერებული კონკრეტულად ხმაურთან დაკავშირებით, მაგრამ არა პიროტექნიკის განმოყენებასთან დაკავშირებით. ჩვენ კანონი პირველ და ორიანდრის გარდა სახლიდანაც გვიკრძალავს ფეიერვერკის გასროლას, მაგრამ ეს უკვე დაწყებული არის. სარდაფები, აივნები და ასე შემდეგ. გვიკრძალავს მარტო პიროში და ორიანდრში. კარგი, რადგან ცოტა დრო გჭირდება რეკომენდაციების ნაწილზე რომ გადავიდეთ, აი რა რეკომენდაცია შეიძლება მისცეთ პირადად თქვენ, რომ როგორ შეიძლება დავიცვათ თავი, როგორ შეიძლება მოვაქციოთ რამენაი რეგულაციაში ეს სამ მომენტს აღნიშნავ. ერთი, რომ კარგი იქნება თუ გააქტიურდება აღმასრულებელი ორგანო ამ მიმართულებით და კიდევ უფრო მეტ აქტივობას გამოიჩენს ვიდრე აქამდე ჰქონდა, ეს ერთი. მეორე, რომ მომხმარებელთა უფლებების დამცველი საკანონმდებლობაზე რაც არ გვაქვს, ცალსახაა რომ უნდა შევქნათ და მესამე, თავად მომხმარებელი უნდა იყოს დაინტერესებული, რომ დაიცვას მისი უფლება. თუ არ გვექნება მისი საჩივრები, მისი მიმართვიანობა ამ შემთხვევაში, პასიური მომხმარებელი, რაც დღეს ჩვენ გვყავს, რა თქმა უნდა ვერ გააქტიურებს ვერც ზედამხედველს და ვერც კანონმდებლობას. მაგრამ თავი მათ იცოდნენ, რომ მათ აქვთ შანსი, რომ გაასაჩივრონ, რომ ალბათ არის ძიანდაცა, ამიტომ არ არის. კი, სტრუქტურული ინფორმაცია მიიღეთ ამბილად. თქვენს ორგანიზაციას აქვთ, თქვენ რას ურჩევთ მომხმარებელს, როგორ შეიძლება მათ რა თავი გაიცონ ან რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ უსაფრთხო ჩაატარონ ახალი წლები. ძალიან მნიშვნელოვანია მოთხოვნა ამ ტიპის პროდუქციაზე და ძირითადად ამდენი შემთხვევა, ამდენი შემოდის იმის გამო, რომ არის დიდი მოთხოვნა. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გადავხედოთ ჩვენს მიდგომებს, მოხმარებლებმა, მოქალაქეებმა გადავხედოთ ჩვენს მიდგომებს და დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ. რამდენად აუცილებელია, რომ მაინდამაინც გავისროლოთ ახალ წელს. მე მაგალითად არასოდეს არ გამისვრი ახალ წელს. მეც აღარ გავის. რა პრობლემაა? ძრავი ვერდით ახალ წელს თუ რა? მე მოხარული ვიქნები, რომ თუნდაც ამ გადაცემით 1-2 ადამიანი მაინც იქნება ისეთი, მის თავს არიდებს პიროტექნიკის გამოყენებას ახალი წლის დღეებში. რისკ ფაქტორი ამ წელს ამით გემშვიდობებად, მომავალ წლამდე ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ და უსაფრთხოს. დიდი მადლობა, მადლობა მომძანებისთვის. მართლა იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენი მოსახლეობა მაყურებელი გაითვალისწინებს და წელს შევხვდებით ახალ წელს პიროტექნიკის გარშემო. და მომავალ წელს ციკოს მოუწევს ფიქრი, რაზე გააკეთოს გადაცემა, ყველაფერი რომ გამოსულიყო. ზაფხული მომავალამდე და დამწვრობის ცენტრი აიშ ლოკალური მოყვარული ადამიანი. მოკლედ, ახალი წელი გვეახლოვდება ჩვენი კოლეგა თიკა წერეთელი იმყოფება სტეფანე მღებრიშვილთან და მის ბენდთან ერთად, რომელიც ასევე საახალწო თემზადებია. მაინტერესებს, როგორ მიმდინარეობს რეპეტიცია. თიკა, მოგესალმებით. თიკა, სტეფანე. მოგესალმებით, სტეფანე კვემზადება 31 დეკემბრის კონცერტისთვის ახალი წლის ღამეს ქართველი პოპ მუსიკოსი ბენდთან ერთად წარდგება მაყურებლის წინაშე. პროგრამა საკმაოდ დიდია, 2-საათიანი პროგრამაა და შესრულებული იქნება ჰიტები სტეფანეს შემოქმედებიდან. ახლა უფრო დეტალურად თვითონ მოგვითხრობს იმის შესახებ, თუ რა გველის ახალ წელს. მოგესალმებით სტეფანე. მოგესალმებით ყველას. ხო, უკვე ისე თქვით, რომ დაახლოებით დაანონს ეს ყველაფერი. ჰიტები იქნება არა მარტო ჩემი, ასევე სხვების ჰიტების, ჩემი მეგობრების, ისეთი რომელიც ჩემი ინტერპრეტაციით იქნება. ანუ ახლებური ინტერპრეტაციით ახლებური იქნება მთლიანად კონცერტი და ღამე
ვინც ახალწელს შეხვდება სახლში, ეს ქართული ტრადიციების გავითვალისწინეთ, რომელსაც სად უნდა იქ შეხვდება, ჯერ ნახოთ. და მერე უკვე შეუძლიათ ღამის 2 საათზე იწყება ჩვენი, ასე ვთქვათ, თავზე დამხობის ღამე, იმიტომ რომ ეს იცით ხო, Space Hall-ში სივრცეა თვითონ ესეთი, სადაც ძალიან ესეთი კლუბური ამბავი იქნება და ველოდებით ყველას, ვისაც უყვარს ღამის ცხოვრება და კარგი ახალი წელი უნდა. ბოლო კონცერტი, რომელიც Space Hall-ში გამართა შენი, აღიარეს ბოლო 10 წლეულის საუკეთესო პოპ კონცერტად, ქართულ პოპ კონცერტად. როგორ ახერხებ ამას? თითქმის გაყიდული ახლანდელი ბილეთებით. არ ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, მე ჩემ თავს ვერ შევაფასებ, უბრალოდ ვეცდები, რომ ეს კონცერტი იყოს უკეთესი ვიდრე წინა ჩემი. მოკლედ, გითხარი ვისთან ერთად გიხილავთ? მიხილავთ საუკეთესო ქვეყნის მუსიკოსებთან ერთად, იქიდან დავიწყებ, ეს არის გიტარა, მუჩა მეტრეველი, ზაზა ცერცვაძე დრამი, პატა ანდრიაძე კიბორდი, კლავიში, ლევან დეისაძე თქვენს უკან ანგერაი აქვს ბასი, ჩვენი ძმა და მეგობარი დავით შამანაური და ჩვენი ბეკ ვოკალები ნიკა ლაზარიაშვილი და მარიამ მახეშვილი პროექტ ვოისიდან იმედიდან ემახსოვრება მაყურებელს და მე. ძალიან დიდი მადლობა. მე ხა მინდა გთხოვო, რომ იმედის დღისთვის სპეციალურად ერთი სიმღერა შეასრულო იმ რეპერტუარიდან, რომელსაც მოისმენს უკვე Space Hall-ში მისული მაყურებელი. მანამდე კი მე უბრალოდ მინდა მოგიწოდოთ, რომ მიბრძანდით აუცილებლად 31 დეკემბერს Space Hall-ში და იხილეთ ეს არაჩვეულებრივი ადამიანები და ისიამოვნეთ კონცერტით, რომელსაც სტეფანი შეგვიყვანს. სიმღერა ის პატარას დავამატე, რომელსაც ეხლა შევასრულ, ჯერ რაღაც ხუმრობით გვინდოდა რაღაც სურპრიზად, მე რაღაცნაირი ისეთი გამოვიდა, რომ მე მგონი მაყურებელი მიხვდება ეხლა რა სიმღერა არის და მოკლედ ესეც შევიტანეთ განახლებულ პროგრამაში. ასე რომ დავიწყოთ. გატენდა ეს მე რამდენად გატენდა გაჩენდა ცხოვრებას ვიწყებ თავიდან გაჩენდა როდითქო სულ ცოტა ხნით გაჩენდა როდის მოვა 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 სიყვარული მოვა კვლა გაჩენდა რამდენი ღამე თეთრად გაჩენდა როდის მოვა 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 სიყვარული მოვა კვლა ფონდი მე უშენობას ხდებოდი კრემბონდი და ლამაზის მრაჩებოდი ყოველ დღე ისევ და ისევ ველოდებოდი მითხეს მოვა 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 სიყვარული მოვა კვლავ ჩემოდი მოვა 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 სიყვარული მოვა კვლა სიმელეში შენი ხმა მომესმა იცავდე მე ბეშევიმარებს ხა ვეტავი ვიწვე ისლამაზი წუტემბი Moda, moda, neta brodis moda, moda. Gatenda, ramdeni karme tetrat gatenda. Brodis moda, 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 si paruli moda kla. Gatenda, brodis kosutso tahnit gatenda. Brodis moda, moda. Si paro le mova qua Gacenta, protetto su sotto la
მოდის მოვა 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 სიყვარული მოვა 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 სიყვარული მოვა ძალიან დიდი მადლობა თიკას დიდი მადლობა სტეფანეს ამ ახალი სიმღერის უბრალოდ ახლებური ინტერპრეტაციისათვის ის პირველად ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა ახლა რეკლამის ზრო და რეკლამის შემდეგ რათო გომართელი სიმღერის პრემიერი დაგვიბრუნდება დაგველოდი რათო გომართელი საახალწლო განწყობა და სიმღერის პრემიერა როგორ ხდება მომღერალი 2018 წელს იმედი ძრე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში მაყურებელი ალბათ ატყობს უკვე რომ წილად წინა საახალწლო სამზადისი ჩვენ დავიწყეთ არა მარტო გადაცემა არამედ სტუდიაში უკვე ნაძვის ხე გვაქვს მოკლედ ფიფქები და ფიფქები მღერია ამბარა სულ რამდენიმე დღეში 2018 წელი შემოაღებს გარს მოკლედ დღეს ჩვენს გადაცემაში კიდევ ერთი სიმღერის პრემიერა გვაქვს სწორედ ამიტომ მე მინდა სტუდიაში დავპატიჟო დავით გომართელი რომელიც ახლა გამოემართება ჩვენსკენ ის იმყოფება ჩერის კუთხეში მაისურზე დაუწერია ლავ მეგონი ამ ახალ წელს აცილებს სიყვარულით და ასევე ხვდება სიყვარული. მოგესალმები. მოგესალმები. როგორ ძანდები? კარგად მე იქით გამოვიშვირე. ხელი ბოდიში ლავ ძალიან მომწონს, ძალიან პოზიტიურ განწყობას ამენებს ახალწლის. სიყვარული აწერია. ნახე. ისე გაწერიათ? ბატონო? ისე გაწერიათ? აა, ისე არაფერი არ ხდება. მაგაშია საფრესი შემხავს ახლა ისე. აქედან. აქედან. იცი რატო ერთ-ერთ ინტერვიუში წავიკითხე ერთ-ერთ ჟურნალში, რომ რაღაც ახალი ეტაპი მაქვს ცხოვრებაშიო და არა, არც უბრალოდ წავიკითხე, თორე არ ცოპირებ. დაიკითხა თორე რა. თორე არა, და ნო, მაგის მე გადაწყვეტდა საერთოდ ჟურნალ გაზეთებს არ მიცე ინტერვიუ. ჩვენ ხო არ ჟურნალ გაზეთი და არც გვინდა ინტერვიუ უბრალოდ ვიკითხე. საერთოდ ყველაფერს ატრიალებენ ისე როგორც უნდა, ასე რომ. აჰა. ჩვენ შორს ვარ. ესეთი წელი იყო ლავ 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 და გძენდა რა მაგარი ეს არის ყველაზე მთავარი დათო განსაკუთრებული წელი მართლაც იმიტომ რომ ყოველთვის ყველგან შენიღავი ესეთი უნდა აღინიშნოს რომ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მომღერალი ხარ იმიტომ რომ სულ ახალი გაქ რაღაცა ე როდარეკო მომღერალთან თავაზობენ 10 წელი ერთ ეგ სიმღერას დათო ყოველ დღე როდარეკო გუშინ დღეს სულ ახალი სიმღერა საათაშორის გაგაწყვეტე გუშინ დაამთავრე კიდე ერთი ახალი სიმღერა სტუდიიდან გვიან მოვედი ღამე ასე ეს რებრენდინგი თვითონ რებრენდინგირებული დავით გომართელი რომელიც სულ თავის თავზე მშვენიერი გამორჩეული იყო წლევანდელი წელი აი რას გამოყოფდი ხო კი წლევანდელი წელი ჯერ ერთი მინდა თქვა რომ გაგახსენოთ რომ ჯერ ერთი როგორც გვითხრეს 2017 წელი მერწყულებისთვის იყო ერთ-ერთი საოცარი წელიწადი როგორც წინასწარ მეტყველებდნენ და მართლაც ესეთი აღმოჩნდა ყველანაირად კი აბსოლუტურად შემოქმედების ხრივ და რა ვთქვი კლიპი სეიშელის კონძულებზე კლიპი გადავიღე ძალიან ბევრი კონცერტი ძალიან ბევრი გასტროლი ქალ საქართველოს გარეთ და ძალიან ბევრი სიახლე პროექტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ასე რომ მართლაც შეიძლება ჩაითვალოს რომ 2017 წელი ჩემთვის პირადად ძალიან ესე იგი მოდი ვთქვათ რომ რაც არ უნდა კარგი წელი იყოს ამაზე თუ არ იმუშავა ადამიანმა ეხლა საუბარი მაქვს კონკრეტულად შენზე თუ არ გააძრიე ხელი არ ჩაწერე არ მოგვასმენინე არ გაგვარდე არაფერი ესე არის საერთოდ არა მარტო თქვა მომღერალი არამედ ნებისმიერი ნებისმიერმა თუ არ იმუშავა და დღე ყოველ დღე არ დახარჯა თავის დრო იმისთვის რომ რაღაც სიახლე შეიტანოს განვითარდეს და რაღაც ახალი მიაწოდოს თავის მაყურებელი იქნება თუ მსვენელი იქნება თუ მისი ასე ვთქვათ საზოგადოება იქნება ვინც მას უყურებს და იგი მოთხოვნადია სხვანაირად არ გამოვა. შრომის გარეშე იცით რომ არაფერი არ გამოდის ბატონ ნიკა. თი მაგის მეტი რა არის შეფათო დათო არის პასუხი კითხვაზე ნანიკო. რომ საქართველოსში დღეს შეიძლება ხელოვანმა ესტრადის მომღერალმა საკუთარი პროფესიით ირჩინოს თავი, იმიტომ რომ ყოველთვის იყოს თანამედროვე და ყოველთვის ჰქონდეს ყველა გემოვნებისა და ყველა ინტერესის მქონე ადამიანის მოთხოვნა. ასაკი მე შარშან ახალწოს თქვენთან ერთად შევხვდი ფოტოშორის და ყველანაირი კი რამდენჯერ ვიყავით ერთად სტუდიაში და ყველანაირი ასაკის ადამიანი ეთაყვანება და იმიტომ რომ ყოველთვის როცა არ უნდა მიხვიდე ენერგიას ასხივებთ მართლა ენერგიას ასხივებთ და ყოველთვის საოცარ ხასიათზე დგები როგორი დაღლილიც არ უნდა იყო ყოველ ჯერზე თან ამიტომ არ ბეზრდება არც ერთი ასაკის ადამიანს დათო გომართელის კონცერტზე მისვლა ჩვენთან მოსვლა სამხრეთ
ევროპაში გადიდეთ და გაგიდეთ. ანუ ის აგირათ რომ ჩვენ ჯუმათ ვიჯდეთ და დათასაუბრდეს, ჩვენ გასა გაქედა. და კიდე თუ დაპატიჟებ თუ ძალიან მომწონს ესეთ რაღაცებს საუბრობ. არა, ასე აცხადია ასე. კი, და ახალ წელს ვკითხავ თუ შეიძლება. გაქვთ რაიმე ტრადიცია ჩვენ უკვე ვემზადებით სხვადასხვა. მიცით რა არის, მინდა გიხავ, გითხრათ რომ უკვე მე-6 წელია ბედობას 2 იანვარს ვატარებ, ასე ვთქვათ, ჩემს საღამოებს, შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ტრადიციული გახლავთ. უკვე მე-6 წელიწადია. ბოლო 4 წელიწადია 7 კაცასთან ერთად ტარდება ეს საღამოები. Ну, სხვადასხვა ასე ვთქვათ, რაღაცა კოლექტივები გვყავს წელს, მაგალითად გვეყოლება ბოშების ანსამბლი, რომელიც შეავსებს ჩვენ საღამოს და მინდა გითხრათ, რომ აშლაგია ყოველთვის 2 წელი მოგვიწია კონცერტების გამეორება, ანუ ძველი ახალ წელს, ალბათ წელსაც მოგვიწევს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა. Да, რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ ეს ასე რომ გაგძელდება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროგრამას ვთავაზობ და ყოველთვის ახალს, როგორც ყოველთვის და ეხლა რომ მოდიოდი თქვენთან, რაღაც იდეა მომივიდა, რომ აი ამ ტრადიციის საღამოებზე ვიცით ჩატარდება ბედობას. მინდა რაღაც აი თქვათ ახალი აღმოჩენა და რაღაცა და ჩვენი გადაწყვეტილების მიერ შეიძლება ვიღაც ან ბენდი აერჩეს, ან მომღერალი, ან რაღაცა, რომელიც ანუ ეს მოტივაციაც იქნება ახალი ადამიანი რომ მოდიოდ ეს გამახსენდა, იმიტომ რომ რაღაც მიდოდა სულ რომ რაღაცა ჩემი აზრი გამომეხატა, თქვათ რა ხდება დღეს ჩვენ სფეროში და ჩემი აზრი თქვათ ვინ არის წარმატებული ამ წელიწადზე. ანუ თავსადევნები იცი ზუსტად ვინ მღერის, რა მღერის, ანუ მუდმივად საკუთში ხარ. სხვანაირად. ალბათ რეპერტუარიც მე აქედან გამომდინარეობა ჩვენ რა გვინდა მსმენელს მისთვისაც მუშაობ პრინციპში. მში რა არის? აუცილებლად, იმიტომ რომ იმის გარდა რომ თქვათ შენ მღერი ხარ და შენ ასე თქვათ აკეთებ რეპერტუარს, მოსაზრებას გებულობ ამა თუ იმ საუბრების დროს. ცხადია. შენ სმენელს თქვათ რა უნდა რომ შენ იმღერო და რა უნდა რომ შენ შეასრულო და აქედანაც გამოდგება საქმე, მაგრამ აქედან გამომდინარე? ხო, მე მაინც გონია რომ დათო გომართლებს თავი ფუნქცია უკვე რამდენიმე წელია რაც დარია გაჩნდა ამ ქვეყანაზე არის ტურიზმ ბაკუობა, ხო? ეს არ ეხება არაფერს, არ ჩვიდკაცას, არ ახალ ბენდს. ეს არის კონკრეტული ერთი წელს რამე დავალება არის უკვე გაგზავნილი. დავალება არის, კი, კი, თოვლის ბაბუას დავალეს ასე თქვათ, წერილი გაუგზავნეს, ხო? ხო. ხო და არ ვიცი, აი ველოდებთ ეხლა რას აასრულებს თუ არა, მაგრამ ნუ რაღაც თოვლია. ოღონდ რაზე დავაკიდებულია და რაღაც ჩამოვიდა. ა ჩამოვა რა თქმა უნდა, მაგრამ ხო და დაძაბა სიტუაცია. მაინც რომ ბოლომდე მას ჯეროდეს. რაღაც ახალი წელი, ახალ წელს რაღაც ახალი შემართებით, ახალი გეგმებით ვიწყებ, თუ გეგმავთ ყოველთვის გვინდა რომ განვახორცოთ, რას უნდა ელოდოს მსმენელი შენგან 2018 წელს. ძაღლის წელში, ძაღლის წელი, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ერთი რაღაცა ვიცი დათო გომართელი არასოდეს არ გაჩერდება, შეთავაზებს ჩემს მენელს, ჩემს მაყურებელს ყოველთვის ახალს და რაღაც დიდი პროექტი მქონდა, მაგრამ რაღაც სუიცი რა არის, მინდა რომ ყოველთვის რაღაც გამორჩეული იყოს და კარგი იყოს და განსხვავებული. აქედან გამომდინარე რაღაც მინდა რომ ესეთიც გავაკეთო, ცოტა დიდი კონცერტი, რა თქმა უნდა, სერიოზულ ორკესტრთან ერთად, არა ქართულ ორკესტრთან, არამედ უცხო რაღაცა მონახაზები არის ყოველ შემთხვევაში. და რა ვიცი, ნახოთ, ყოველ შემთხვევაში ნახოთ რა იქნება. დათო არ გაჩერდება ისე, დათო რასაც ისახავს, უბრალოდ იმის ხოლმეს აკეთებს. ახლა ჩვენი სცენა გელოდება, მე მგონი, იმედი დღის. სიმღერა. სიმღერა, გახლავთ ეს სიმღერა, რომელსაც ჩვენ მღეროდით, ავიჩემეთ, გადაღება იყო ფილმის ოთარ ლითანაშვილი გახლდათ, ასე ვთქვათ, რეჟისორი ამ ფილმის, ეს იყო კაიხნის წინ, ბორჯომში ქონა ორი თვე გადაღებები და ამ გადაღებების დროს ავიჩემეთ ეს სიმღერა, რომელიც გახლავთ გიული დარახველიძის სიმღერა. გიორგი ყოხუციშვილი, მე ზაზა მიქაშავიძე და ასე ვთქვათ, ეს შემადგენლობა იყო. და ხო იცი რომ აიჩემებ რას თოვსივასა და ხა და აა რა კარგი სიმღერა. აქედან გამომდინარე მე გადავწყვიტე რომ ეს სიმღერა გამეცოცხლებია და ამიტომ თხოვე დათო მალაზონიას და გააკეთა არანჟირება და აი ჩავწერე რაღაც იმ დღეების მოსაგონრად ეს ასე ვთქვათ ძველი სიმღერა, რომელიც ხა შემილია შემოგთავაზო პრემიერას არის ჩვენთან. აჰა, ასე დავით გომართლის სიმღერით თოვსივასა და ხა. მიბზანდით. სადა გაქრა ეს შენი ანსი? რამ დაგჩა ფიქრები წრემლებით ანებში შენ?
ציבה סרחה גם את במתחרם מים בזרברי תורו גורגי חברבה מים בעם כחבה מדשן מרטובה מסת פה ארם חאוס שצת פה מדק טובה סעד גחרה אס שני על ארסי רד דקצ'ה פיקרבית רמלבית ולצ'י פיקרבית פיקרבית סעדת שורס מקריאה איקסעדת שבוכתבית דעת וטרפתית ליה מודית גם את ו רסות סדירס פיקרו הודי אס הורבה תמיד דמדבית חול סעד גקרה אס שני על ארסי Ամ համողթը մագի դիզգարշի մոցեքովիտ։ Դիդի մատովա։ Դիդի մատովա։ Ասել կավոտով գիվուլիս, ոմսաց մովիկի մատովա։ Դիդի սիղարուլիտ ես է ծիմբերիս։ Սարմատեմ բար ասաց իմ սախուրը պավցուպատ Ахлаки исе музыкалурат уна ганмагзот пирдапир этери цина санхалцот албат ყველა უცნება არ ხდება მაგრამ ამ შემთხვევაში პიანისტ ქეთი ჩხარტიშვილის აუხდა მან ერთი დღე ფოსტაში იმუშავა მოდი ერთად ნახოთ მარიკა აბაკურაძის გაკეთებული სიუჟეტი თუ როგორ აუხდა პიანისტ სურვილი ძალიან განსაკუთრებული დღეა, ალბათ ყველაზე ჯადოსნური და ყველაზე ძვირფასი. Და ამ დღეს ყოველთვის რაღაც ისეც ვაკეთებ ხოლმე, რომელიც სულ მემახსოვრება და სულ იქნება ისეთი გასახსენებელი ჩემთვის. გასახსენებელი იქნება წლევანდელი 25 დეკემბერიც. წელს ახალგაზრდა პიანისტი ერთი დღით ფოსტის თანამშრომელი გახდა. Социальный ксельში დავწერე სტატუსი, რომ ძალიან მინდოდა ერთი დღით მომუშავა ფოსტაში შობას და მგონი გამოვიდა. საფოსტო ხელმოლებში შედი. მართლაც ყველაფერი გამოვიდა. დღის პირველ ნახევარში მან ოპერატორად იმუშავა. მიიღო 100-მდე კლიენტი, მათი წერილები და საიდუმლო სანტას საჩუქრები. თქვენ ვისი საიდუმლო სანტა ბრძანდებით? ერთ-ერთი გოგონას, რომელსაც არის. მართალია საიდუმლო სანტას თამაშმა და ამანათებთან მუშაობამ საქმე უფრო საინტერესო გახადა, მაგრამ როგორც გაირკვა, თავად ქეთის ფოსტაში მუშაობა წერილთან ურთიერთობების გამო უნდოდა.
И хелит дат эрили цвирилеби, саерто цхванаирия, титкос гцноб кагалдисонс, гцноб упрометат им эмоциас, расац гцнобс автори винс гитерс. Чем стаобас укое амис аранаири сурвили мгония ро ара акс. Წერილების დრო დღის მეორე ნახევარში დადგა, როცა კეთი ჩანთა მოიმარჯვა და პროფესიონალ კურიერთან ერთად მისამართებზე გაემგზავრა. გამარჯობა. ფოსტიდან ვარ. რამაზ ზოსიშვილი. ვინა? რამაზ ზოსიშვილი. გამარჯობა. ლელა ხარაი. Социальный кселис натилобрив альбома уртиертобе в макете амгадацкотилебамде миигвана. Намдули цэрилебис да намдули эмоциебис сигварулит. Кай генатвале, диди мадлоба. Ткани хелис моцерак чёрта. Дарчебуди ам процессис адамианат. Музикарис ис рис гарешец ар варсебоб, асе вткват, амитом верафэрс вер давтмоб. Მონდომებულმა ერთ დღიანმა მუშაობამ კი საქართველოს ფოსტისგან მას სამახსოვრო ჯილდოც მოუტანა. Და ეს ამ დღეს აღსანიშნავად და სამახსოვროდ აქ არის ჩვენი სლოგანი გახადა ურთიერთობა ხელშესახები, რაც დღეს შენ შეძელი და მრავალ ადამიანისთვის გახადა ეს ურთიერთობა ხელშესახები. თავიდან ცოტა ეჭვის მომენტი იყო, რომ აი რაღაცა ესეთი ახსენ ვინაიდან აქამდე პრეცედენტი არ ყოფილა. ისეთი კარგი იყო ეს პროექტი და ისეთი კარგი შედეგი მიიღეთ კეთისგან, რომ აი თვითონა ძალიან ბედნიერია და ჩვენ ძალიან დაგვეხმარა, რომ ნამდვილად არ ვიტყვით არავისა უარს, რომ მყავდნენ მოხალისეები. Ту вижерет, რომ ოცნებები სრულდება, ისიც უნდა დავიჯეროთ, რომ ერთ დღეს სრულიად შესაძლებელი იყო ფოსტაში მისულებს ოპერატორის დახლთან დაქვედრო და პიანისტი, სამუსიკო სემინარის მასწავლებელი. ეს ხო ჩემი სრული იყო და მეც ამიხდა. ისიც შესაძლებელი გახდა მისი ხელით სახლში წერილი მიგვეღო. Итара ეს დღე ჩემთვის ყოველთვის დარჩეს ისეთ გასაკუთრებულ დღეს, როცა მე შევძლებ რაღაც ჯადოქრობები ჩავიდინე სხვებისთვის. Кетис чана пикри да сайдумлот дагегмили ჯადოქრობები უკვე მომხდარია. Параллелურად сайдумло სანტების საჯუქრები 200000-ზე მეტ მისამართზეა დაგზავნილი. Ახალ წლამდე კიდევ 5 დღე რჩება და არავინ ვიცით მოულოდნელად სახლის მისამართზე ვინ მოგვიგაკუნებს. ამანაც ვინ მოგვიტანს და 2018 წლის დადგომას ვინ მოგვილოცავს. Мадлоба Марика Бакураძეს ესეთ საინტერესო სიუჟეტისთვის. Ჩვენ სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ გადაცემას რესტორნების ქსელ ჩემო კარგოს დამფუძნებელი ბატონი ბაჩი თავაძე და ასევე მარკეტინგის მენეჯერი ქალბატონი სალომე მეზურნიშვილი არიან ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა მოგზანებისათვის, წინასწარ გილოცავთ. ზაღლისელსა კითხავთ პირველ რიგში, ყველას ალბათ გაუჩნდა კითხვა, რომ საიდან გაჩნდა ესეთ საინტერესო სათაური სახელწოდება რესტორნებისა. ჩემო კარგო და მე მგინდა ამაყოლოთ ქვეყანა. მზად ვარ. Мазук чему каргебо мивесанови макуребас. Расინებებ чему карго, მადლობა чему карго. Чему карго, სწორედ ამ ფრაზებიდან წარმოვიდა და შეიქმნა. შესაბამისად, თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს ისიც, რომ ჩვენ რესტორნის ისტორია საკმაოდ დიდია და 2004 წლიდან იწყება. გამომდინარე აქედან მოხდა ერთი წლის წინ რებრენდინგი. როდესაც მოხდა რებრენდინგი და შეიქმნა რესტორნების ქსელი ჩემო კარგო. ანუ ორიგინალმა ჯგუფმა დაარსა რესტორნების ქსელი ჩემო კარგო. ეს სახელი როგორც ბატონმა ბაჩიმ გითხრა, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტული მიმართობიდან მომდინარეობს. კი ბატონო, ხშირად გვესმის ეს ფრაზა და ალბათ დამეთანხმებით, რომ ნამდვილად დასამახსოვრებელი და ესეთი სასიამოვნო მოსასმენი არის. კი ბატონო. და ასევე განსხვავებული არის ის, რომ თქვენ შემთხვევაში კერძებს აქვს სიმღერების სახელწოდება, ესე იგი მეგრული ნანა, კახური მრავალჟამიერი, იმერული ნანინა, კიდევ რომელი კუთხის კერძებია თქვენ? ბევრი შეიძლება ჩვენს კერძებზე ვისაუბროთ. პირველი იმით დავიწყებ, რომ რა არის ჩვენი მთავარი პლუსი? ეს არის ის, რომ ორიენტირებული ვართ აბსოლუტურად ნატურალურ პროდუქტებზე, სხვადასხვა კუთხიდან ჩამოგვაქვს ეს პროდუქტები. შესაბამისად, ჩვენმა შეფსარეულმა დავით სულაბერძე მას იდეა შემოგთავაზა და შექმნა სპეციალური კუთხური მიქსები. როგორც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს არის მეგრული ნანა, იმერული ნანინა, კახური მრავალჟამიერი, კახური მრავალჟამიერი, გვაქვს ჩემო კარგო. რა შეიძლება ვთქვა,
მეგრულნა ანა საქართველოს არის მეგრული კუპატი ღომი გებჟალიე ანუ კრებითი სახელია რამდენიმე რამდენიმე კერძი ერთ დაფაზე არის ესე გემრია დაალაგებული და საკმაოდ მადის აღზრდა გამოიყურება ასევე იმერული ნანია სადაც არის იმერული წიწილი კარგად დაბრაწული თავის იმერული ყველი და მთელი ამბები ეს ამ კერძის დაგემოვნება ნამდვილად დაგაბრუნებთ იმერელი ბებიის გაშლილს უფრასთან და მოგანდომებთ გემრია კი ბატონო მოგანდომებთ გემრია კეი საახალწლო მენიუზები ხარ საახალწლო მენიუს აჩერხება ანუ ეს ასე ვთქვათ მოხდა ისე რომ შევქმენი სპეციალურად დღესასწაულებისთვის და არა მარტო ახალწლისთვის სპეციალური მენიუ თუმცა ახლა აქცენტი გვაქვს გაკეთებული ახალწელზე რა ხან ახალი წელი მოდის ისევ და ისევ ნატურალ პროდუქტებისგან შეიქმნა რაღაც კომბინირებული მენიუ მოხმარება შეუძლია წინასწარ დაგვირეკოს შეგვიკვეთოს და ახალი წლის დღეს თუნდაც ჩვენი კურიერი მას ადგილზე მიართვებს სახლში მისთვის სასურველ კეთებს არის კიდევ ერთი ინოვაცია და სიახლე სარესტორნე სივრცეში და მეფიქრობ ძალიან კარგი და მომგებიანიც არის ესე იგი ყველაფერი კი დაზოგავთ დროს ენერგიას ფინანსებს ყველანაირად მომგებიანი და აბსოლუტურად ნატურალურ პროდუქტს მიიღებს რაც მთავარია და დღესდღეობით ეს ასე თუ ისე თქვენი ვებგვერდი მაქვს გახსნილი მე მინდა რომ მაყურებელმაც ნახოს ჩვენი რესტორნები მთავარი ჯაჯა მიტანა რაც ყველაზე მეტად მომეწონა მე როგორ ძარმაც ადამიანს კი ბატონო ეს ძალიან ისეთი სიახლე არის ინოვაციური შეიძლება ითქვას რომ ჩვენი რესტორნების ქსელი არის პირველი რომელმაც შესთავაზა მომხმარებელს სპეციალური მობილური აპლიკაცია რომელსაც აქვს როგორც iOS-ის ასევე Android-ის მხარდაჭერა და ტელეფონში შემიძლია ჩამოყალიბოს კი ბატონო შეგიძლიათ მარტივად მოძებნოთ App Store-ში გადმოტვირთოთ ჩვენი აპლიკაცია შემდეგ დარეგისტრირდეთ ძალიან მარტივად შეჩი უნდათ ამ გაზარმაცებულ დიდს შემოკარგო არა რატო მომხმარებელს ვცდებთ რომ მაქსიმალური კომფორტი შევუქმნათ ძალიან კარგი ინიციატივაა შესაბამისად როცა ჩამოტვირთოთ ამ აპლიკაციას გადმოწერთ შეერჩევთ სასურველ მენიუს შეუკვეთავთ და ჩვენი კურიერი თქვენთვის მითითებულ ლოკაციაზე მოგერთვა თუ მოკლეს დროში დედა ეს საიტის რამდენი რესტორანი გაქვს უნდა როგორც იგეგმება ჩვენს ქსელში არის გაერთიანებული ორი რესტორანი ეს არის ცოტნე დადენის 108 ნომერში ასევე ომარ ხიზანიშვილის 51 ნომერში ნუ დღესდღეობით ვეკუას 51 ნომერია სამაულ საკმაოდ დიდი გეგმები გვაქვს დაახლოებით წელიწადნახევრის განმავლობაში 5-6 რესტორანი უნდა ქონდეს ან ჩვენი ორიენტაცია არის ის რომ უბნის ცენტრალ ანუ უბნებში ცენტრალურ ლოკაციებზე იყოს ჩვენი ერთი რესტორანი მაინც შემოკარგო ყველა უბანში ყველა უბანში შემოკარგოს თავარი ლოზუნგი ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ შემოკარგო გემსახურება სიყვარულით ანუ ვიყვარდეს ერთმანეთს ვზრუნავდეთ ერთმანეთსა და ყველაფერი ნატურალურიაო ხო? დიახ, დიახ. ესე იგი, მომარაგება ამ რესტორნების ქსელის ხდება ძირითადად რეგიონებიდან. არის სპეციალური ჯგუფი შექმნილი, რომელიც მოძრაობს ყველა რეგიონში, ყველა კუთხეში. ეს კუთხური კერძების სახელებიც აქედან არის. კონკურენტთან ერთად ანუ ნატური პროდუქტიც მოიპოვება რეგიონში. ეს ალბომს სწორად გაუსვა ხაზი მას, რომ შეგძნება დაგეუფლება, რომ აი ბებიის მომზადებულია ეს ყველაფერი და გემოც აი ახლოს არის ჩვენ რაღაც ბავშვობიდან ალბათ უნდა გვახსოვდეს ხოლმე. პიცაც კი გაქვთ ჩემოკარგო. მე ახლა დავკავდი თქვენს გვერდზე და ვძვრები და ორი ჩამოჭი კიდევ რაგიგმები გაქვთ მაგაზიაც რომ მოგვიყვა. ბატონო მოგახსენებ 2018 წელს ჩემოკარგო საკმაოდ ბევრი გეგმები აქვს ასე ვთქვათ, რომელიც რამოდენიმე რესტორნის 3-4 რესტორნით კიდე გაიზრდება ჩვენი ქსელი. ასევე დაგეგმილი გვაქვს გარკვეული ტურისტული აქტიურ ზონებში ობიექტების შექმნა შესაბამისად საკუთარი ლოცახარშის შექმნა მეურნეობის საკუთარი შექმნა და ასე შემდეგ ასევე და ჩემოკარგო ბევრად მასშტაბური იქნება გაერთიანებული იქნება ლოცახარში ჩვენი საკუთარი ფერმა შეიძლება ქონდეს ამავდროულად რომ ნატურალურ პროდუქტზე ვიყოთ ისევ და ისევ ორიენტირებული და მოკლედ დიდი გეგმები გვაქვს დიდი გეგმები გვაქვს ივენთების როგორც ხედავ არ გაწყეს ა კი ბატონო ივენთების ზოგადად სიახლეები ნებისმიერი რამ შეუძლია მოხმარებულს შეიტყვას ჩვენი საიტიდან ამასთან ერთად შეუძლიათ შეგძნათ დაჯავშნონ მათთვის სასურველი მაგი და მითითებულ ლოკაციაზე და გვესტუმრონ როცა ინებება. დიდი წარმატებები. შემოკარგება. შემოკარგება. მადლობა მოგზანებისათვის. მე კი მაყურებელს ვეთქვი რომ დღეს 22 საათზე ნიჭიერის ბოლო ნახევარფინალი გელოდებათ. დღეს კიდევ ორი კონკურსანტი შეუერთდება ფინალისტების რიგებს. ფინალი კი გამართება 31 დეკემბერს, თუმცა რაც მთავარია, თქვენ უნდა იაქტიუროთ იმისთვის რომ ქვეყნის ნიჭიერი დაასახელოთ, ასე რომ აუცილებლად უყურებთ დღეს 22 საათზე იმეს და ასევე
31 დეკემბერს ფინალურ შოუს. ჩვენ ყველანი ველოდებით და გვაინტერესებს რა შედეგი იქნება და ჩვენმა კარგმა ნოცავა იაძემ რა მოგვიმზადა ახლა ნახოთ, იმიტომ რომ საახალწლო კვირეულია და ყველა ძალიან გამოგვადგება მისი რჩევები. რეცეპტს წარმოგიდგენთ კეჩუპი ტრიჟევანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი. ისპანახის მხალი მჭადის კალათით ქართული კულინარიის ბრწყინვალე ნიმუშია. ის გამორჩეულია როგორც გემოთა სიმდიდრითა და სასარგებლო ინგრედიენტების სიმრავლით, ისე ბრწყინვალეთ დაბალანსებული არომატების მრავალფეროვნებით. ხალის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 500 გრამი ისპანახის ფოთლები, 1 ან 2 კბილი ნიორი, 1 ჩაისკოვზი წიწაკა, 1 ჩაისკოვზი ყვითელი ყვავილი, 120 გრამი ნიკოზი, 1 ჩაისკოვზი ხმელი ქინძი, 1 ჩაისკოვზი უცხო სუნელი, 2 სუფრის კოვზი ძმარი, მარილი. ჭადის მოსამზადებლად კი ასევე დაგჭირდებათ 300 გრამი ჭადის ფქვილი, 100 მილილიტრი რძე. პირველ რიგში ხორცის საკეპ მანქანაში გავატაროთ ნიკოზი, გადმოვიტანოთ ჯამში და შევაზავოთ. ისთვისაც უნდა დავუმატოთ ყვითელი ყვავილი, წიწაკა, ხმელი ქინძი, უცხო სუნელი, მარილი, გახეხილი ნიორი, ძმარი და ცოტა წყალი. პარალელურად რამდენიმე წამით ისპანახის ფოთლები მოსაწალად მდუღარი წყალში ჩავყაროთ. სწრაფად ამოვიღოთ და გადავწუროთ. მაქსიმალურად წვრილად დავკეპოთ და კვლავ კარგად გადავწუროთ. ისპანახის მასა ნიბზიან მასას შევურიოთ და როდესაც მხალი მომზადდება მჭადის კეთებაზე გადავიდეთ. ამისათვის მჭადის ფქვილს მოვასხათ რძე. მოვაყაროთ მარილი. კარგად ავურიოთ. ავიღოთ სასურველი ფორმა და მასში მოვათავსოთ. კარგად დავაფიქსირეთ. დავტკეპნოთ და მოვათავსოთ ღუმელში. 15 წუთის განმავლობაში 170 გრადუს ტემპერატურაზე. როდესაც მჭადი გამოცხვება და ოდნავ შეგრილდება, ისპანახის მხალისაგან მოვამზადოთ ბურთი და ჩავდოთ მჭადის კალათაში. სურველისამებრ შეგვიძლია ბროწეულის მარცვლებით გავაფორმოთ. ისპანახის მხალი მჭადის კალათით მზად არის. გემრიელად მიირთვით. დღის რეცეპტს წარმოგიდგენთ კეჩუპი ტრიჟევანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი. მადლობა ნუცა ბაიაძეს, ასეთი იყო სამშაბათის იმედის დღე. იმისთვის რომ გაიგოთ ახალი ამბები, უნდა დაელოდოთ ქრონიკას 2 საათზე. ჩვენ კი ამით გემშვიდობებით ხვალამდე. ნახვამდის.